სოფელ რუხში მრავალპროფილიანი კლინიკის მშენებლობა მიმდინარეობს. სამშენებლო სამუშაოებს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველი მოადგილე გიორგი ამაშუკელი გაეცნო. უწყების წარმომადგენლის განცხადებით 220 ადგილიანი მრავალპროფილიანი საუნივერსიტეტო საავადმყოფო თანამედროვე ტექნოლოგიებით იქნება აღჭურვილი. კლინიკის ტერიტორიაზე მოეწყობა აუდიტორიები და ბიბლიოთეკა სამედიცინო პროფილის სტუდენტებისა და რეზიდენტებისთვის, სპორტულ-გამაჯანსაღებელი ინფრასტრუქტურა, ავტოსადგომები, შიდა სავალი გზები, აუზები და სკვერები. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო ახორციელებს კლინიკის მშენებლობას სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონში, კერძოდ სოფელ რუხში. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს საავადმყოფო რეგიონისათვის. პროექტის ღირებულება გახლავთ 51 მილიონი ლარი. მშენებლობა ამ ეტაპზე 12-ვე კორპუსზე სეპარირებულ რეჟიმში ხორციელდება და სამუშაოებს ახორციელებს სახელმწიფო სამშენებლო კომპანია. 12-ვე კორპუსზე ერთდროულად მიმდინარეობს მშენებლობა. აქ დასაქმებული არის 155 კაცი. აქედან 85% არის ადგილობრივი მაცხოვრებლები.